ბაღდადში ევროსტანდარტების შესაბამისი ღვინის ლაბორატორია გაიხსნა. ევროკავშირისა და გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების პროგრამის მიხედვით დაფინანსებული ღვინის ლაბორატორია, რომლის მუშაობასაც იმერული ღვინის ასოციაცია უზრუნველყოფს, ბაღდადის მუნიციპალიტეტის ბიზნეს განვითარებისა და ტურიზმის მომსახურების ცენტრის ბაზაზე მოეწყო. გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების ორგანიზებით ბაღდადის მუნიციპალიტეტში ბიზნეს განვითარებისა და ტურიზმის მომსახურების ცენტრში ღვინის პირველი ევროსტანდარტების შესაბამისი ლაბორატორია გაიხსნა. ლაბორატორია არა მხოლოდ იმერეთის რეგიონის მეღვინეებს, არამედ მთელი დასავლეთ საქართველოს ღვინის მწარმოებლებს მოემსახურება. ლაბორატორია პროგრამის ევროკავშირი ინტეგრირებული ტერიტორიული განვითარებისათვის ეკონომიკური და სოციალური ცხოვრების კატალიზატორი ფარგლებში გაიხსნა. ჩვენ ვართ ღვინის სამშობლო, შესაბამისად უნდა იყოს საქართველოში ხარისხიანი ღვინო. ჩვენ არ შეგვიძლია კონკურენცია გაუწიოთ დიდ ქვეყნებს ღვინის პროდუქციის რაოდენობაში, მაგრამ ხარისხობრივად შეგვიძლია გაუწიოთ კონკურენცია ისეთ ქვეყნებს, რომლებიც ტრადიციულად აწარმოებენ ღვინოებს. ჩვენი ენდემური ჯიშის ყურძნებიდან ჩვენ შეგვიძლია დავამზადოთ მაღალხარისხოვანი ღვინო, მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ იქნება მკაცრი ლაბორატორიული კონტროლი. ამის შედეგი იყო, როდესაც წარმოდგენილი იყო ეს წინადადება, პროექტის შემოტანილი იყო ეს წინადადება, დაგვიფინანსებია ღვინის ლაბორატორია ბაღდადის მუნიციპალიტეტში, პროექტმა მყისიერად მიიღო გადაწყვეტილება და ჩვენ დავაფინანსეთ პროექტის ფარგლებში აღნიშნული ლაბორატორიის აღჭურვილობა. ჩვენ არ ვაფინანსებთ ინდივიდებს, არამედ გვინდა რომ როდესაც მორჩება პროექტი, უფრო ხელშესახები გავლენა გქონდეს და უფრო კარგი რეზულტატი დავტოვოთ ქვეყანაში. შესაბამისად ავარჩიეთ ბაღდადში ღვინის ლაბორატორია, რომელიც პირველ რიგში გააუმჯობესებს სოციალურ და ეკონომიკურ მდგომარეობას მაცხოვრებლებისას. საბოლოო ჯამში, როდესაც მორჩება პროექტი, შენარჩუნდება ეს ლაბორატორია, იქნება ისევ იარსებებს და რეგიონებს შორის არა მხოლოდ ბაღდადის მუნიციპალიტეტის წარმოადგენლებს, არამედ სხვადასხვა მუნიციპალიტეტის, მეზობელი მუნიციპალიტეტების და სხვა რეგიონების წარმოადგენლებსაც შეეძლებათ ამის გამოყენება და აქ კიდევ აღსანიშნია ის, რომ აქ მოხდა კახეთის ლაბორატორიის ცოდნის გაზიარება ბაღდადის ლაბორატორიის რაც იყო ძალიან კარგი კომუნიკაცია ორ სხვადასხვა რეგიონს შორის. უნდა აღინიშნოს, რომ ღვინის ხარისხის სერტიფიცირების სერვისზე მომსახურება აქამდე მხოლოდ თბილისში იყო ხელმისაწვდომი, რაც იმერელი მცირე და საშუალო ღვინის მწარმოებლებისათვის გარკვეულ წინააღმდეგობას ქმნიდა და დაკავშირებული იყო ტრანსპორტირების ხარჯებთან. მაღალი ხარისხიანი ღვინის წარმოების უზრუნველსაყოფად განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ლაბორატორიული ანალიზების რეგულარულ ჩატარებას ღვინის წარმოების მთელი პროცესის განმავლობაში ყველა ეტაპზე, როგორც დაწურვა დაყენების, ასევე დავარგება ჩამოსხმის. დიდი კომფორტი არის უკვე ბაღდათელი მეღვინეებისთვის ეს ლაბორატორიის გახსნა და ყველა მოხარულები ვართ, რომ ბაღდათი შეირჩა და ბაღდათში გაიხსნა. ძალიან დიდი ის კომფორტი იყო იმის მხრივ გარდა ფინანსურისა დროის სიმცირის გამო ღვინოს მოგეხსენებათ ჭირდება ხშირი ლაბორატორიული შემოწმება ფერმენტაციიდან დაწყებული და თითქმის შეუძლებელი იყო მცირე მარნებისთვის ყოველ ჯერზე თბილისში წასვლა და შემოწმების გაკეთება. ამიტომ ეს დაგვეხმარება ყველას, რომ იოლად, იოლ ფარგლებში, როგორც ეკონომიკურად, ასევე როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე დროის თვალსაზრისით, რომ სწრაფად მოხდეს ეს ყველაფერი და უფრო ხარისხიანი, მაღალ ხარისხიანი ღვინო ვაწარმოოთ. 2023 წლის 1 იანვრიდან ღვინის მწარმოებლებს ლაბორატორიული კვლევების ჩატარებას საკანონმდებლო მოთხოვნა ავალდებულებს. რეალიზაციის განმახორციელებელი პირი ვალდებულია. წარადგინოს ღვინის შესაბამისი სერტიფიკატი, შესაბამისობის დეკლარაცია. ზემოაღნიშნული ვალდებულება ლაბორატორიული კვლევების ჩატარების აუცილებლობას და შესაბამისობის დადგენას მოითხოვს, როგორც ჩამოსასხმელი, ასევე ბუტლირებული ფორმით ღვინის რეალიზაციისას. ლაბორატორია, რომლის მუშაობასაც იმერული ღვინის ასოციაცია უზრუნველყოფს, როგორც აღნიშნეთ ბაღდადის მუნიციპალიტეტის ბიზნესის განვითარებისა და ტურიზმის მომსახურების ცენტრის ბაზაზე მოეწყო.
ბაღდადში ღვინის პირველი ლაბორატორია გაიხსნა გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების ორგანიზებით. დაწესებულება მოეწყო ევროკავშირის და გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების პროგრამის დაფინანსებით. მისი ღირებულება დაახლოებით 500,000 ლარია. ლაბორატორია ბაღდადის მუნიციპალიტეტის ბიზნეს განვითარების და ტურიზმის მომსახურების ცენტრის ბაზაზე განთავსდა. Მნიშვნელოვანი არის, რომ ადგილობრივ მეწარმეს საშუალება ჰქონდეს ადგილზე ჩაუტარდეს ლაბორატორიული შემოწმება ღვინოს, რადგან აქამდე ხდებოდა მხოლოდ თბილისში მისი შემოწმება და მეწარმესათვის ეს იყო დამატებითი დრო, დამატებითი თანხები და აღნიშნული ეკონომია შეიძლება გაკეთდეს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აღნიშნული პროექტი გააძლიერებს კიდევ უფრო მეღვინეობას ჩვენს რეგიონში. ეს დაგვეხმარება ყველას, რომ იოლად, იოლ ფარგლებში, როგორც ეკონომიურად, ასევე როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე დროის თვალსაზრისით, რომ სწრაფად მოხდეს ეს ყველაფერი და უფრო ხარისხიანი, მაღალ ხარისხიანი ღვინო ვაწარმოოთ. ღვინის პირველი ლაბორატორია გაიხსნა ბაღდათის მუნიციპალიტეტში. ლაბორატორია არა მხოლოდ რეგიონის მეღვინეებს, არამედ მთელ დასავლეთ საქართველოს მოემსახურება. პროექტი გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების ორგანიზებით, პროგრამის ევროკავშირი ინტეგრირებული ტერიტორიული განვითარების, ეკონომიკური და სოციალური ცხოვრების კატალიზატორი ფარგლებში მოეწყო. თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტებზე მორგებული ღვინის ლაბორატორია ხელს შეუწყობს რეგიონში მაღალი ხარისხის ღვინის წარმოებას. ღვინის მწარმოებლებისთვის ღვინის ხარისხის სერტიფიცირების სერვისებზე მომსახურება აქამდე მხოლოდ თბილისში იყო ხელმისაწვდომი. გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ ვართ ღვინის სამშობლო, შესაბამისად უნდა იყოს საქართველოში ხარისხიანი ღვინო. ჩვენ არ შეგვიძლია კონკურენცია გაუწიოთ დიდ ქვეყნებს ღვინის პროდუქციის რაოდენობაში, მაგრამ ხარისხობრივად შეგვიძლია გაუწიოთ კონკურენცია ისეთ ქვეყნებს, რომლებიც ტრადიციულად აწარმოებენ ღვინოებს. დღის ამბების ნახვა ვცლად რუსთავი 2 წერტილი ჯიზე შეგიძლიათ.